Ოსავლის მშობელი საჯარო სკოლის წინააღმდეგ რუსთავის მეხუთე სკოლაში დაწყებული სკანდალი იმით გრძელდება, რომ ბავშვის დედა სამართლებრივ დავას აანონსებს და ისევ აცხადებს, რომ მისი შვილი მუსიკის მასწავლებელს ფიზიკურად არ გასწორებია. მაია დემეტრაშვილი საზოგადოების ნაწილს ბულინგშიც ადანაშაულებს. სკოლა კი გამოძიების დასრულებას ელის. მათ ყველაფერი გაითამაშეს, ეს სცენა მოიგონეს. 11 წლის გოგონას დედა რუსთავის მეხუთე საჯარო სკოლის მუსიკის მასწავლებლის წინააღმდეგ სამართლებრივ დავას იწყებს. მშობელი შვილის უდანაშაულობაში დარწმუნებულია. ამტკიცებს, რომ არასრულწლოვანს პედაგოგი კიბიდან არ დაუგორებია. ფიქრობს, რომ მისი შვილი საზოგადოების აგრესიის მსხვერპლია. 11 წლის გოგონას უტეხავს ავტორიტეტს, ლახავს მის სახეს. ამ ყველაფერზე პასუხი უნდა ვაგებინო არსენ დემეტრაშვილს. მშობელი არაადეკვატურად აფასებს თავის შვილის სიტუაციას, არსებობს, რომ ბავშვს აღმოუჩინოს რეალური დახმარება, რაც ბავშვს ჭირდება თავისი ფსიქოემოციური სიტუაციის სამართავად. რუსთავის მეხუთე საჯარო სკოლაში დღეს დილიდან სიმშვიდე იყო. სკოლაში მშობელთან ერთად მივიდა მეექვსე კლასელი გოგონა, თუმცა არ გამოჩენილან მის მიმართ რადიკალურად განწყობილი მშობლები. ბავშვის სკოლიდან გარიცხვაში გამოსავალს ვერ ხედავს და აქციების გამართვას არ ეთანხმება მშობელთა ნაწილი. ესეთი აგრესიით, რავი, უფრო მგონია უფრო უარეს გავაკეთეთ მაგ ბავშვისთვის. მოსწავლის მიმართ გამოჩენილ აგრესიას ემიჯნება სკოლის დირექტორიც. თამარ გოგაძე გამოძიების დასრულებას ელოდება. აცხადებს, რომ მომხდარის გარკვევის მიზნით ყველა მექანიზმი ამოქმედებულია. პროცესს აკვირდება განათლების სამინისტროც. ეს იყო რაღაც მშობელთა გარკვეული ნაწილი, რომელმაც ემოცია, ასე ვთქვათ, ვერ მოთოკეს და არასწორი აგრესია იყო მოსწავლის მიმართ. კოლექტიური დასჯა გამოსავალი არ არის, ეს ფსიქოლოგთა პოზიციაა. სპეციალისტების აზრით, საზოგადოების აგრესიამ შესაძლოა ბავშვზე უარყოფითი გავლენა იქონიოს. ყველაზე ცუდ შემთხვევაში სუიციდამდე მიიყვანოს. ლინჩის წესს მაგონებს რაღაცნაირად და ცივილურ ფორმებს აბსოლუტურად სცილდება. ასე ის უფრო კარგად ვერ გააკონტროლებს თავის თავს. შეიძლება, რასაკვირველია, რომ მოხდეს, ვთქვათ, კიდევ უფრო მეტი დაპირისპირების იმპულსის გაჩენა მასში. მოსწავლის მხრიდან მასწავლებელზე გამოჩენილ შესაძლო ძალადობის ფაქტს შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებს. მოწმის სახით უკვე გამოიკითხა არასრულწლოვანი.